Berbeli 20 წლისაა. Ამ დროის განმავლობაში მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ძირითადად ქართული კაპიტალით ადგილობრივ მსესხებელთა ფინანსებით საქმიანობს და მას ამ ფინანსების გაზრდის რეალური შესაძლებლობები აქვს. Დაარსების დღიდან კომპანია 100.000-ობით ადამიანს მოემსახურა და მომხმარებლებში პოზიტიური იმიჯიც შეიქმნა. რეპორტაჟიდან გაიგებთ, როგორ შეიქმნა ბერმელი და რა გზა გაიარა ორგანიზაციამ 2000-დან 2023 წლამდე. Alaperi 2000 წელს შეპესი აჩიკოს სახელწოდებით დაიწყო. Ამ წლების განმავლობაში 5000 ამერიკული დოლარის სასესხო კაპიტალით შექმნილი გუნდი იზრდებოდა, ვითარდებოდა და დღეს უკვე მას საზოგადოება ბერმელის სახელით იცნობს. Მიკროსაფინანსო ორგანიზაცია თავდაპირველად მხოლოდ 50.000-მდე მომხმარებელს ემსახურებოდა, ახლა კი კომპანიის სერვისებით 20.000-მდე ადამიანი სარგებლობს. ბერმელი 20 წელზე მეტი ხნისაა. Საუკუნის მეხუთეს მოიცავს ეს პერიოდი. Დღევანდელი ჩვენი წარმატება, ახლანდელი ჩვენი მდგომარეობა, ბერმელის მენეჯმენტისა და მისი გუნდის, რომელიც საუკეთესო კადრებითაა დაკომპლექტებული, თავდაუზოგავი და შეუპოვარი მუშაობის შედეგია. ბერმელმა შექმნა ფასეულობები, ისტორია, ტრადიციები, ადეკვატური და ოპერატიული რეაგირება მომხმარებლისა და პერსონალის მოთხოვნებზე. Გადამხდელ უნარიანობა, საკრედიტო დაწესებულებების ნდობა, მარეგულირების, ზედამხედველის ნდობა და რაც მთავარია, მოიპოვა მოსახლეობის ნდობა. Ეს არის ძალიან დიდი ისტორიის მქონე კომპანია. Ამ თავის ისტორიის მანძილზე ისტორია არ გულისხმობს ამ შემთხვევაში მხოლოდ წლებს. Მან გაიარა ძალიან ქარტეხილების მქონე გზა. Იყო დიდი წარმატებებიც, იყო დიდი გამოწვევებიც. Რამდენჯერმე წაიფორხილა მნიშვნელოვანად კომპანიამაც, თუმცა მნიშვნელოვანი ის არის, რომ დღეს ფეხზე წამოდგა, დღეს წარმატების გზაზე დგას და კომპანიამ განაგრძო ზრდა. Დაარსების შემდეგ ბერმელში მენეჯმენტის ეფექტური სტრუქტურა ჩამოყალიბდა, დაინერგა ახალი სასესხო სერვისები და გაფართოვდა სამოქმედო არეალი. Ოპტიმალური მომსახურების შედეგად კომპანია სტაბილურობას უკვე 20 წელია ინარჩუნებს. ზრდისა და განვითარების ერთ-ერთ მთავარ წინაპირობად ბერმელი თანამშრომლებს მიიჩნევს. Სწორედ ამიტომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ საიუბილეო თარიღზე დასაქმებულები მადლობის სიგელებითა და ფულადი პრემიებით დააჯილდოვა. Დიდი მადლობა კომპანიას სიგელის გადმოცემისათვის. Დღევანდელი დღე ჩემთვის არის პატივი, არის მოტივი და არის ის წინ გადაგმული ნაბიჯი, რომ ვიმუშაოთ უკეთესად. ბერმელს ვუსურებ დიდ წარმატებებს, მუდამ ერთგულ შრომის მოყვარე თანამშრომლებს და კეთილგანწყობი მომხმარებლებს. Ნამდვილად არ იყო მარტივი გავლილი პერიოდი. Მე 2017 წლიდან ვატარებ ამ გუნდის წევრს და გუნდის წევრის სტატუსს და გულწრფელად გეტყვით ამ 5 წელმა დამანახა, რომ არ არსებობს დაბრკოლება, არ არსებობს მიზანი, რომელიც მიუღწევადი და გადაულახავია ერთობლივი მუშაობის შედეგად. შესაბამისად ჩვენ ბერმელელები ყოველდღე ვამტკიცებთ, რომ ვართ გუნდი, რომელიც უფრო მეტს ვიმსახურებთ და შესაბამისად ვიბრძვით ამ მეტისთვის. Მცირე და საშუალო საწარმოთა ასოციაციის წევრი კომპანია ინფრასტრუქტურის განვითარებაზე მუშაობას აგრძელებს. მიკროსაფინანსო ორგანიზაციის მიზანი ფინანსური სექტორის გაძლიერება, ინვესტიციების მოზიდვა და მომხმარებელთა რიცხვის გაზრდა. ხელსაყრელი საკრედიტო პირობების მქონე ორგანიზაცია თითოეულ ადამიანს იპოთეკურ, სამომხმარებლო, სალომბარდო, ბიზნეს და ავტოსესხს სთავაზობს. Სურვილები სრულდება ბერმელში.